Мамико, нахет мамико, расакетებს. Едавт. Нахет мамико, расакетებს. Миди мамико, миди ითამაშე. ითამაშე мамико, ითამაშე. Ну, ეგრე, აბა ნახეთ. Э, ჯესიც მოვიდა, ნახე, ერთად, ერთად, ნახე, სულ ყველა ერთად. Ай, ეგრე, ყოჩახ, ყოჩახ. Ყოჩახ, მაგრები ხართ. Ჩემი შავი ბანდა. Აჰა, მიდი мамико. Миди, дай свене, мамико, дай свене. Э, ჯესი, ნახე, мамико ისვენებს.